ფოთის მუნიციპალიტეტის დასაფინანსებული პროექტები საპროექტო განადგურების ქალაქ ფოთის ვალერიან გუმიას სახელობის პროფესიული სახელმწიფო თეატრის შენობის რეაბილიტაციის შესახებ. მოწონების საუბარი. კოლეგა, ამაზე საუბარი. მე მარკესა არის 904000 ლარზე თანა დაფინანსების ჩაკლი. მე ვიდავი სული პასუხისგებლობით ვაცხადე. ეს არის ეს 904000 ლარი იმ ადამიანის პასუხისგებლობაა, ვის მეოთხე კატეგორიის შენობა ექსპერტიზის გარეშე ჩაიგდარა და მიღება ჩაბარების აქ ცხელი მოაწერა და 904000 ლარის ზიანი მიაყენა ქვეყნის ბიუჯეტს. იმ ადამიანის პასუხისგებლობაა, ვინც ხელი მოაწერა მიღება ჩაბარების აქტს. რა უნდა შეკეთოთ თეატრში, მაგრამ ჰაშტაგის ვაიტვალისებს კაპიტალურ რემონტს. შიდა, შიდა. გასაც არ ეხებიან. შიდა და გარეთ გარე არა.